Საომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ლარის კურსზე მოქმედებს როგორც ფუნდამენტური მაკროეკონომიკური პარამეტრები, ასევე მოლოდინები. ამის შესახებ ჟურნალისტებს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განუცხადა, რითაც უპასუხა კითხვას, მოქმედებს თუ არა ეროვნულ ვალუტაზე მიმდინარე მოვლენები. როგორც ნათია თურნავამ განაცხადა, აშკარაა, რომ პოლიტიკური მოვლენები ლარის კურსზე მოქმედებს. როგორც კი ნორმალიზებისკენ წავიდა პოლიტიკური ვითარება, ეგრევე ნორმალიზაციისკენ წავიდა ლარის კურსი, განაცხადა ნათია თურნავამ. აქვე გეტყვით, რომ ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად დღევანდელი ვაჭრობის შედეგად დოლარის ღირებულებამ 2.81 მიესედი ლარი შეადგინა. საპენსიო ფონდში 265 მილიონი ლარია მობილიზებული, სქემა კი მასში ჩართული ადამიანების 13%-მა დატოვა. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, საპენსიო სქემაში 53,940 ორგანიზაციაა ჩართული. სააგენტოს ცნობითვე, სულ იანვრიდან სქემაში 828,000-ზე მეტი მოქალაქე დარეგისტრირდა ივნისის ბოლოს. ინფორმაციით, საპენსიო სქემიდან გასვლის უფლებით ისარგებლა დასაქმებულთა დაახლოებით 13%-მა. ცნობისთვის BMG-მ გამოითხოვა ინფორმაცია სქემიდან გასული დასაქმებულებიდან, რამდენია კერძო სექტორში დასაქმებული და რამდენი საჯაროში და აღნიშნულ სტატისტიკას მიღებისთანავე შემოგთავაზებთ. სააგენტოში ირწმუნებიან, რომ სქემიდან გასვლის განცხადება გააუქმა და პენსიის დაგროვება კვლავ განაგრძო ასობით დასაქმებულმა. ADB კატეგორიის ნებართვების აღება ტაქსის მფლობელებს 10 ივლისიდან იუსტიციის სახლებში შეეძლებათ. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახკალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ფორმაზე განაცხადა. მისივე თქმით, ტაქსების ADB კატეგორიებად დაყოფა 1 ივლისიდან უკვე დაიწყო. აღნიშნულის გამო ტაქსის ნებართვის მფლობელმა სისტემაში უნდა მიუთითოს, თუ რომელი კატეგორიით სურს საქმიანობის გაგრძელება. ქართულ საცალო ქსელს შეწავი 5-6 თეთრით გაძვირდა, ჩაანაცვლებს თუ არა ყაზახური ხორბალი რუსულს. ტექნიკის მაღაზიების ნაწილი თვლის, რომ სამშენებლო სექტორთან ერთად საბანკო რეგულაციების შერბილება ტექნიკის ბაზრებზეც უნდა გავრცელდეს. ტრადიციულად ელენე გოგბერაშვილმა დღის სხვა საინტერესო სიახლეებზე იმუშავა. ჩაანაცვლებს თუ არა ყაზახური ხორბალი რუსულს. მეხორბლები ეკონომიკის მინისტრს ნათია თურნავას შეხვდნენ. რუსეთის მხრიდან საქართველოსთვის დაწესებული ავიასანქციების შემდეგ ქართული მხარე ხორბლის იმპორტზე შეზღუდვების მოლოდინშია და ალტერნატიულ ბაზრებს ეძებს. მეხორბლეთა ასოციაციის ხელმძღვანელის განმარტებით ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე გაირკვა, რომ მიმდინარე თვეში საქართველოში ყაზახეთის ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის მინისტრები ჩამოვლენ. მათი ვიზიტისას საუბარი იქნება მათ შორის სატრანსპორტო ტარიფების შესახებ. იმ შემთხვევაში თუ ყაზახეთთან მოლაპარაკება შედგა, ჯერ უცნობია რა ფასად მოხდება ხორბლის შესყიდვა ყაზახური მხარისგან. ტექნიკის მაღაზიების ნაწილი თვლის, რომ სამშენებლო სექტორთან ერთად საბანკო რეგულაციების შერბილება ტექნიკის ბაზარზეც უნდა გავრცელდეს. მიუხედავად იმისა, რომ საბანკო რეგულაციის გავლენით გაყიდვების თითქმის 50%-იანი კლება დაფიქსირდა, ტექნობუბის დაფუძნებელს დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ შერბილება იქნება. Grand Electronics-ის კომერციული დირექტორის განცხადებით კი, თუ საბანკო რეგულაციის შერბილება მცირე განმარტებებზეც გავრცელდება, ტექნიკის სფეროში არსებულ საბაზრო სიტუაციას მნიშვნელოვნად გამოაცოცხლებს. მე მაქვს ინდუსტრიის წარმომადგენლებთან კომუნიკაცია. მათი თქმით რეგულაციები უნდა შერბილდეს, თუმცა რამდენად მოხდება ეს ჯერჯერობით უცნობია, აცხადებს გიორგი ჭედია. ქართულ საცალო ქსელში საწვავი 5-6 თეთრით გაძვირდა. ნავთობიმპორტიორი კომპანიები ამის მთავარ მიზეზად საწვავზე მოქმედი ძირითადი ფაქტორების გაუარესებას ასახელებენ. ბოლო პერიოდში ლარის გაუფასურებასთან ერთად საერთაშორისო ბაზარზე გაძვირდა ნავთობიც. შესაბამისად, ქართულ საცალო ქსელში საწვავის ფასმა 6 თეთრამდე მოიმატა. ეროვნული ბანკის ინტერვენციებით ვერანაირ კმაყოფილებას ვერ განვიცდით. ამის შესახებ სენტა პეტროლიუმის ხელმძღვანელი ზაალ იაკობიძე აცხადებს. მისი თქმით, დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურება ბიზნესისთვის მძიმეა. მათთვის განსაკუთრებით გაუგებარია, რატომ ავსებს რეზერვებს ცენტრალური ბანკი მაშინ, როცა ლარს უჭირს და უფასურდება. როცა უარესდება ლარის მდგომარეობა, მაშინ რა ნაბიჯებს დგავენ გაურკვეველია. ასე რომ ვერანაირ კმაყოფილებას ვერ განვიცდით, აცხადებს BMG-სთან ზაალ იაკობიძე. საქსტატი პროსტიტუციის ბაზარს დაითვლის. უწყების აღმასრულებელი დირექტორის გოგიტა თოდრაძის განცხადებით, სტატისტიკის ეროვნული სამსახური მიმდინარე წელს ეროვნულ ანგარიშთა სისტემის ახალ მეთოდოლოგიაზე გადავა, რაც ეროვნულ ანგარიშებში მთელ რიგ ცვლილებებს ითვალისწინებს. მათ შორის საუბარია ისეთი არალეგალური საქმიანობის შედეგების ეროვნულ ანგარიშებში ასახვაზე, როგორიცაა პროსტიტუცია და ნარკომანია. თოდრაძის განმარტებით, პროსტიტუციის ბაზრის კვლევა არ მოხდება და ანგარიში საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად სხვადასხვა სახის
სახის წყაროებსა და შეფასებებზე დაყრდნობით მომზადდება. გოგიტა თოდრაძის თქმით, საქსტატი ახალი მეთოდოლოგიით დათვლილ მონაცემებს მიმდინარე წლის 15 ნოემბერს გამოაქვეყნებს. ვილოს ნაგავსაყრელზე შესაძლოა ნარჩენებისგან ბიოგაზის წარმოება დაიწყოს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახკალაძე მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა, როგორც თბილისის მერმა თქვა, ვილოს ნაგავსაყრელი უმძიმეს მდგომარეობაშია და საჭიროა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. პროექტის დამოუკიდებლად არსებობდა ნარჩენების გადამამუშავებელი საწარმოს პროექტი, რომელიც ამ ეტაპზე შეჩერებულია. ვაჟა სამადბეგიშვილი, კადავე ჯორჯიას დირექტორი გვერდება ეთერში ამ თემაზე სასაუბროს. აღნიშნავს ბატონო ვაჟა, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. პროექტი, რომელიც მერია გამოაცხადა, რომელზეც კვლევა მიმდინარეობს და რომელზეც 15 მილიონი უნდა დაიხარჯოს, შემდეგ მის დახურვას და ბიოგაზის მიღებას გულისხმობს. ამისგან დამოუკიდებლად, როგორც ვახსენე, იყო პროექტი, რომელიც კადავე ჯორჯიას უნდა გაეკეთებინა 78 მილიონიანი ინვესტიციით გადამამუშავებელი წარმოების მშენებლობა. დღეს სტატუს კო რა არის, ვიცით რომ იყო საქმე სასამართლოშიც და მიწა, რომელიც გადმოგეცათ ის კომპანიას ჩამოერთვა. რა სტატუს კო აქვს პროექტს დღეს, რას გეგმავთ ამ ეტაპზე? სტატუს კო არის, რაც იყო 2017 წლის სექტემბერში. ხელშეკრულება გაფორმებულია, მაგრამ ძალაში შესვლას გაურკვეველი გარემოებები აფერხებს. გარემოს დაცვის სამინისტროს ჰქონდა გამოთქმული შენიშვნები და მთავრობის სხდომაზე საკითხში აღინიშნა, რომ ხელშეკრულება მოწონებული იქნას გამოთქმული შენიშვნებით. დღემდე ვერც ერთი უწყება ვერც გარემოს დაცვის სამინისტრო, ვერც თბილისის მერია, ვერც მთავრობა და ვერავინ ვერ გვეუბნება, რასთან არის შემხედლობაში ეს შენიშვნა. ფაქტია, რომ შეეხებოდა მაგალითად რამდენი შენიშვნა იყო და რა შეეხებოდა? არის ცნობილი, რომ თქვა იქ სეპარირების ნაწილი იყო ერთი, როგორც ვიცით, რომ თქვენ კომპანიას უნდა გაეკეთებინა სეპარირება ნარჩენების და იტანა ადგილზე და შემდეგ გადამუშავება და მეორე იყო საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო ნარჩენებზე, ხო? ეს იყო ორი შენიშვნა თუ კიდე იყო რაც ორი შენიშვნა იყო, ერთი სწორედ ბრძანეთ წყაროსთან სეპარირება, ანუ ქუჩაში, სხვადასხვა კონტეინერებში სეპარირება გასათვალისწინებელი იყო ხელშეკრულებაში და მეორე მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების დროს წარმოიქმნება სპეციფიური და სახიფათო ნარჩენები. და ხელშეკრულება ჩვენ გაფორმებული გვაქვს მუნიციპალურ და საყოფაცხოვრებო ნარჩენებზე. შესაბამისად, სპეციფიური ნარჩენი და სახიფათო ნარჩენი ჩვენი თემა არ არის და ხელშეკრულებით ჩვენ გვეკრძალება სახიფათო ნარჩენის მიღება გადამუშავება. რაც შეეხება წყაროსთან სორტირებას და ქუჩაში ფერად კონტეინერებში სეპარირებას. ხელშეკრულებაში ესეც გვიწერია ჩვენ, თუ მთავრობა და მუნიციპალიტეტი ვალდებული გახდება, რომ წყაროსთან სეპარირება შემოიღოს, ჩვენ დამოუკიდებლად ამის სეპარირებული იქნება თუ სეპარაციის გარეშე, ვალდებულები ვართ მივიღოთ და გადავამუშავოთ. ძალიან უხეშად რომ ვთქვათ, ჩვენ მხოლოდ ჩვენი საწარმოო ტერიტორიაზე მოხვედრილ ნარჩენებზე ვართ პასუხისმგებელი. საწარმოოს გარეთ რა პროცესი მიმდინარეობს, ეს ჩვენგან დამოუკიდებლად უნდა წარმართოს თბილისერვის ჯგუფი. მაია ბითაძე თბილისის მერის მოადგილე იყო ჩვენთან ჩართვას და მან თქვა, რომ კი გეგმება გარკვეული სამუშაოების ჩატარება, რომ გამოცხადდეს კიდევ ერთხელ თქო ტენდერი და იქ გადამუშავების ნაწილში იყოს შეიქმნას ქარხანა, შესაძლებელია თუ არა ახალი ტენდერის გამოცხადება იქამდე, მანამ სანამ თქვენი ხელშეკრულება არ იქნება შეწყვეტილი ან შეჩერებული, როგორც ახსენეთ, ჯერ შეჩერებული არ არის, უბრალოდ გაფორმებულია და ძალაში არ არის შესული. ვერც ერთ შემთხვევაში, ვერანაირი იურიდიული კანონით, მოქმედი უფრო სწორად, ვერ შეძლებენ ახალი ტენდერის მსგავს თემაზე გამოცხადებას. ჩვენი ხელშეკრულება ხელმოწერილია და ძალაში შესulis სამი პირობა იყო: მიწის გადმოცემა, მთავრობაზე მოწონება და ჩვენგან ფინანსური უზრუნველყოფა. სწორედ მაგ ფარგლებში იყო მიწა გადმოცემული და ჩვენთვის გაურკვეველი მიზეზების გამო თქვენ გააშუქეთ ეს თემა, ერთ კვირაში ეს მიწა ჩამოგვაქვს. რა დახარჯეთ ამ დრომდე, სანამ შეჩერდებოდა ეს პროცესი, არის თუ არა ხარჯი კი, როგორ არის, ხარჯიც არის გაწეული და ვალდებულებაც არის აღებული. გახლავთ რამდენი ეს? ზუსტად გეტყვით. 1.486.000 ლარი, ეს როდესაც 2 ლარის ფარგლებში იყო კურსი, დოლართან უკვე გაწეული ხარჯი არის და 3.870.000 ლარამდე ვალდებულება აღებული.
ასე საკმაოდ დიდი ზიანია ამ პერიოდის განმავლობაში. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ეს თემა რაღაც წლებია რო გრძელდება და რაღაცა ჯერჯერობით დასასრულია. კიდევ ველოდებით 2 კვირის განმავლობაში თავრობისგან პასუხს ჩვენ გაგზავნილ წერილებზე. თუ პასუხი ვერ მივიღეთ შესაბამის ვადებში, შემდეგ ვაპირებთ პარლამენტში საკითხის დაყენებას, გარემოს და კომიტეტში და საჯარო გავხადოთ მთლიანად, იმიტომ რომ პროექტი არის როგორც სოციალური, ისე ეკოლოგიური, ისე პოლიტიკური და რაც თავარია გამომდინარეობს ევროკავშირთან თავსებადობის ხელშეკრულებით. წარმატებები ვერა სამალბეგიშვილი, კადავე ჯორჯიას დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მობრძანებისთვის. განვაგრძობთ ეთერს დღეს რუსულ ტურისტულ ემბარგოსთან დაკავშირებით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა პირველი კომენტარი გააკეთა. თავ ჯორჯიაში აცხადებენ, რომ ეკონომიკის სამინისტროს ერთი კვირის განმავლობაში კომპანიასთან არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონია, მაშინ როდესაც პირველი 6 თვის პერიოდში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში რუსული ავიაკომპანიების წილი 24% იყო, ბათუმში კი 26%. რაში ხედავს თავ ჯორჯია რუსული ემბარგოს პრობლემის გამოსავალს და რომელი ახალი კომპანიები დაიწყებენ საქართველოს მიმართულებით რეისების შესრულებას. ნახეთ ლევან თაღიაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. რუსული ავიაკომპანიებისგან ფრენების შეჩერების შესახებ ტავ-ჯორჯიამ შეტყობინება უკვე მიიღო. ვლადიმერ პუტინის ბრძანება კი, რომელიც ტურისტულ ემბარგოს უკავშირდება რამდენიმე დღეში, კერძოდ 8 ივლისს შევა ძალაში. თუმცა რას აპირებს ტავთან მიმართებით ეკონომიკის სამინისტრო ან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, როგორც თეა ზაქარაძე გვიყვება, უცნობია. მისი თქმით, ერთი კვირის განმავლობაში სამინისტროს კომპანიასთან არანაირი კონტაქტი არ ქონია, მაშინ როდესაც ის დარგის წამყვანი წარმომადგენელია და წელიწადში დაახლოებით 4 მილიონ გზავრს ემსახურება. ამ ერთი კვირის განმავლობაში ვისმენ ყველაფერს, ესე ვთქვათ, იმ ყველა კომენტარს, რაც კეთდება ზოგადად, როგორც ეკონომიკის სამინისტრო, ასევე ტურიზმის ადმინისტრაცია, რასაც ამბობს, რასაც ვისმენ ერთი კვირა. ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ ჩვენ შეგვეკითხებოდნენ, რომ რა ხდება ზოგადად, მაგრამ ეს კითხვა არ დასმულა, რაც ძალიან სამწუხაროა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი არის ქვეყნის დედაქალაქის მთავარი აეროპორტი, რომელიც წელიწადში 4 მილიონ გზავრს ემსახურება, ასევე მეორე აეროპორტი ჩვენს მიერ ოპერირებადი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი არის საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური ტურისტული მიმართულება. უკვე ყველა ავიაკომპანიამ, ვინც ოპერირებს აქ, უკვე ჩვენ გამოგვიგზავნა, ესე ვთქვათ, ნოთისი, რომ ისინი წყვეტენ ოპერირებას ორივე აეროპორტიდან. ტავ-ჯორჯიაში გვითხრეს, რომ თუ სხვა ავიაკომპანიებმა რუსეთის ემბარგო არ დააბალანსეს და სიხშირეები არ გაზარდეს, ფრენებიდან მიღებული შემოსავალი დაახლოებით 20%-ით, ანუ მეხუთედით შემცირდება. თუმცა ზაქარაძე ამბობს, რომ გამოსავალი ახალი კომპანიების შემოყვანა და არსებული ფრენების სიხშირეების გაზრდაა. ტავი ამ მიმართულებით უკვე მუშაობს და მოლაპარაკებას ყველა არსებულ ავიაკომპანიასთან აწარმოებს. ხვალ პირველ რეისს შეასრულებს ევროპული ავიაკომპანია Air Malta. 16 ივლისს უზბეკეთის ავიახაზები იწყებს ოპერირებას კვირაში 2-ჯერ ტაშკენტის მიმართულებით. 16 ივლისიდან ასევე Atlas Global უბრუნდება ქართულ ბაზარს და თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ყოველდღიური ფრენები ექნება Atlas Global-ს. Georgian Airways-მა უკვე შეგვატყობინა, რომ ისინი ამატებენ დღეში 6 რეისს რუსეთის მიმართულებით, ოღონდ ერევნის გავლით, ხოლო ბათუმიდან 3 რეისს, დღეში 3 რეისს, ასევე ერევნის გავლით რუსეთისკენ. რატომ არ ქონდა ეკონომიკის სამინისტროს კონტაქტი ტავ-ჯორჯიასთან და როდის იგეგმება საერთო კრიზისული გეგმის შემუშავება, ამის გაგება BMG რამდენჯერმე სცადა, თუმცა პასუხი ვერ მიიღო. დარგის ექსპერტი გიორგი მოლოდინაშვილი კი ამბობს, რომ ასეთ დროს საერთაშორისო გამოცდილების მიხედვით არათუ კომუნიკაციაა საჭირო, არამედ სპეციალური საბჭოებიც კი იქმნება, რომელიც ფორს-მაჟორულ რეჟიმში ცდილობს სიტუაციის გამოსწორებას. ემბარგოების გამოცხადება პირველ რიგში ურტყავს საავიაციო სფეროს, რადგან აისახება ავიაკომპანიებზე და აეროპორტებზე. ესეთ სიტუაციებში კომუნიკაცია და ერთობლივი კოორდინაცია სახელმწიფო სტრუქტურებსა და კერძო სექტორს შორის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მე მეცად გეტყვით, სხვადასხვა ქვეყნებში არის ძალიან კარგად აპრობირებული პრაქტიკა, როდესაც იქმნება ესეთი საკოორდინაციო საბჭოები, რომელიც მოქმედებს სწორედ არაორდინალურ სიტუაციაში, როგორც გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში. რაც ეხება რუსეთიდან პირდაპირ ფრენებიდან მიღებულ შემოსავალს, დარგის სპეციალისტები ამბობენ, რომ მოკლე დროში მხოლოდ მცირე ოდენობის კომპენსირებაა შესაძლებელი. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში დივერსიფიკაცია დარგის განვითარებისთვის დადებითი მოვლენა იქნება. მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ იმ საკითხს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რაიმე სახით დავაბალანსოთ. შეიძლება მინიმალურად მოხდეს ამ
თქვათ დანაკარგის დაბალანსება, რომელსაც განიცდის საქართველოს აეროპორტები რუსული ემბარგოს შედეგად, მაგრამ მე ძალიან სკეპტიკურად უყურებ, რომ სრულად მოხდება იმ დანაკარგის დაბალანსება სხვა ავიაკომპანიების შემოყვანით. მოგეხსენებათ, დიდ ავიაკომპანიების განსაკუთრებით გაწერილი აქვთ ყველა მიმართულება, გაწერილი აქვთ გეგმა სადუნა იფრინონ განსაკუთრებით მაღალ სეზონზე, ზაფხულის სეზონზე. როგორ ზეგავლენას მოხდენს რუსული ემბარგო საქართველოს შემოსავლებზე და მოხდება თუ არა ზარალის დივერსიფიკაციით ანაზღაურება, დაახლოებით ოქტომბრის ბოლოს გახდება ცნობილი. საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოს 2019 წლის იანვარ-მაისში 1.1 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო, 9.8%-ით მეტი ვიდრე 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. 2019 წლის მაისის მონაცემებით კი შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში შეადგენს 281 მილიონ დოლარს, ზრდა 14.2%-ია, რაც ციფრებში 35 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით 7.1%-ში აღდგენს. საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავლების და ტურისტების რაოდენობის ზრდის ფონზე მოთხოვნა იზრდება გასაქირავებულ ფართებზეც, კერძოდ როგორია Airbnb-ის დატვირთულობა, რომელ უბნებში და რა ტიპის სახლებზე მოთხოვნა. Cushman & Wakefield საქართველოს ამ თემაზე კვლევა ჩაატარა, რომელსაც დეკლო იაშაღაშვილი გაგვაცნობს. Საამშტობის მადლობა თეკლო გადაცემაში მოგზაურობისთვის. ზოგადად ძალიან საინტერესოა Airbnb-ის თემა, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ ბევრი დიდი ზრდა დაფიქსირდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ამაზე ისედაც ჩანს დაუყურებელი თვალით, მაგრამ კვლევის შედეგები რას გვაჩვენებს? დავიწყოთ თემით, რამდენად მზარდია განთავსებების რაოდენობა თბილისიდან პლატფორმაზე. პირველ რიგში მოგესალმებით, ჩვენ ვართ Cushman & Wakefield საქართველოს უძრავი ქონდების საკონსულტაციო კომპანია, მუშაობთ ძალიან ბევრი მიმართულებით და კვლევები არის ერთ-ერთი ეს მიმართულება. ეს Airbnb-ის რეპორტი ახლახან დავიწყეთ ყოველთვიურად რეპორტების პუბლიკაციების გამოშვება, რომელიც ეხება იმ დროისთვის პოპულარულ თუ საინტერესო თემებს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, Airbnb ძალიან სწრაფად მზარდი სექტორია საქართველოში. ყველა დროისთვის. ყველა დროს პოპულარულია დიახ გეთანხმებით. რაც შეეხება მიწოდება რა მას შემდეგ რაც Airbnb შემოვიდა თბილისის ბაზარზე და ეს კვლევა ექსკლუზიურად თბილისის ბაზარს ეხება ამ შემთხვევაში, ძალიან ჩქარა გაიზარდა. 2016-ში ივლისსა და ივნისის შორის მიწოდების რაოდენობა უცებ ახტა დაახლოებით 300 ბინიდან 2007-მდე. ამის შემდეგ ზრდა გაგრძელდა ძალიან ჩქარა, თუმცა ბოლო პერიოდში ხედავთ, რომ ეს ზრდის სიჩქარე შედარებით იკლებს. ხო, ეს ბუნებრივია, როცა მაღალი ზრდა შეიძლება შემდეგ შემცირდეს. რა ტიპის საკითხებია გაანალიზებული ასევე კვლევაში? ერთია მიწოდება, მოთხოვნის ნაწილზე როგორია დატვირთულობა, ათვისება იმ ბინების, რომლებიც თავსდება პერიოდულად ყოველთვიურად Airbnb-ში. შეიძლება ზუსტად იმის გამო, რომ ამდენ დიდი არის მიწოდება. მოთხოვნა შედარებით უფრო ნაკლებად გვაქვს წარმოდგენილი ბაზარზე. ბოლო მონაცემებით დაახლოებით მესამედი იჯავშნება იმ ბინების რაოდენობის დიახ. ეს არის სხვადასხვა ტიპის. დაახლოებით 14400 აქტიური ლისტინგი არის მაისის მონაცემებით დღესდღეობით. და მესამედია რეგულარულ იჯავშნება, რას გულისხმობდა რეგულარული იჯავშნება თუ? რა თქმა უნდა, თვეების და კვარტლების მიხედვით იცვლება. სეზონურობა ახასიათებს Airbnb-ს ისევე როგორც ზოგადად ტურიზმს. ამიტომ ზამთარში ვხედავთ შედარებით უფრო დაბალ ჯავშნების რაოდენობას. დიახ. თუმცა აი სტაბილურად დაახლოებით საშუალო 30% იჯავშნებოდა ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში მიწოდების. გარდა თქვათ ამ მაჩვენებლებისა, სად არის ყველაზე დიდი მოთხოვნა? ანუ თბილისის რომელ უბნებშია ყველაზე მაღალი, ასე თქვათ, მოთხოვნა Airbnb-ზე და რომელიც უბნები, სადაც შედარებით ნაკლებად ჯავშნიან ტურისტები? ყველაზე მოთხოვნასაც და მიწოდებასაც ყველაზე ხშირად ვხედავთ მთაწმინდაზე, რა თქმა უნდა, ძველი თბილისის ავლაბარი, ასევე საბურთალო იკვეთება როგორც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული უბანი. ანუ აქ გვაქვს მოთხოვნაც დიდი არის და მიწოდებაც მოთხოვნაც დიდი. რაც შეეხება თავად ბინის ტიპებს, ან რა ტიპის ბინები იჯავშნება, არის თუ არა საკმარისი რაოდენობა, ანუ ეს ანალიზი თუ გაკეთდა და რა ტიპის ბინებზე არის მოთხოვნა Airbnb-ის მომხმარებლების მხრიდანაც. ჩვენ ვიცით რა ტიპის ბინები გვაქვს და ვიცით ამ ტიპის ბინებში რამდენად დიდი არის დატვირთულობა, ან მოთხოვნა რამდენი დიდი ამაზე. დაახლოებით 8% არის სტუდიური ტიპის აპარტამენტები, დაახლოებით 9 არის სრული მიწოდების ერთოთახიანი ბინები. და ამაზე მოთხოვნაც დიდია. ყველაზე დიდი მოთხოვნა არის ზუსტად სტუდიური ტიპის ბინებზე, შემდეგ მეორე ამ სიაში გვაქვს ერთოთახიანი ბინები. ყველაზე ნაკლები მოთხოვნა არის 5 ოთახიან ბინებზე, ან უფრო დიდ ბინებზე. დეკლო იაშაღაშვილი იყო Cushman & Wakefield ჯორჯიას მკვლევარი ანალიტიკოსი ჩვენი სტუმარი. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს ბათუმი
ბათუმი როგორც ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება ევრონიუსმა ბათუმს ვრცელი სიუჟეტი მიუძღვნა. მსოფლიოში რეიტინგული ტელეარხის გადამღები ჯგუფი რეგიონს სტუმრობდა. ღირსშესანიშნაობები დაათვალიერა და მაყურებელს აჭარის ტურისტულ პოტენციალზე უყვება. რეგიონის პოპულარიზაციისადმი მიძღვნილ რეპორტაჟს ევრონიუსის მილიონობით მაყურებელი 12 ენაზე ერთი კვირის განმავლობაში გაეცნობა. აჭარის დედაქალაქზე ვრცელი სიუჟეტი ამჯერად გადაცემა ფოკუსის რეპორტიორმა გააკეთა. ჟურნალისტი ქალაქსა და მთლიან რეგიონში ტურიზმის სწრაფ განვითარებაზე ამახვილებს ყურადღებას. აქცენტებს ინვესტორების ინტერესზე ქართულ ტრადიციებსა და კულტურაზეც აკეთებს. ჩვენ ვიმყოფებით ბათუმში, რომელიც შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. ამ ქალაქმა 2019 წელს World Travel Awards-ის დაჯილდოებაზე ევროპის წამყვანი მზარდი ტურისტული მიმართულების ტიტული მოიპოვა. რეპორტიორი ყვება, რომ ბოლო წლებში რეგიონმა ბევრი ინვესტორი მიიზიდა. შედეგი კი სახეზეა. შავი ზღვის სანაპიროზე მშენებლობების ბუმია. შენდება და იხსნება ათობით ახალი სასტუმრო. ჟურნალისტი აღნიშნავს იმასაც, რომ ზაფხულის სეზონი ახლა დაიწყო, თუმცა ტურისტული მაჩვენებლები რეკორდს ხსნის. საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი ბათუმში წლის დასაწყისიდან თითქმის გაორმაგდა. სიუჟეტში ნათქვამია, რომ ქალაქს მოდური ინფრასტრუქტურისა და ხარისხიანი სერვისის გარდა სხვა უამრავი პოტენციალიც გააჩნია. კარგად ჩანს თუ როგორ შეიცვალა ქალაქი, კინო, თეატრი, მუსიკა, პოეზია, არქიტექტურა, ხელოვნება. ახალგაზრდა თაობა ბათუმში ყველა მიმართულებით ძალიან აქტიურია. ჩვენ მრავალი შესაძლებლობა გვაქვს ჩვენი ხელოვნება სხვადასხვა გზით რეალობად ვაქციოთ. ტარდება ფესტივალები და სხვა სახის კულტურული ღონისძიებები. ბათუმი პერმანენტულად ვითარდება. ჩვენ შეგვიძლია ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში ახალი ტრენდები შევქმნათ. რეპორტაჟის ავტორი უცხოელი მაყურებლებისთვის ყვება, რომ საქართველოში თანამედროვე ნიუანსები ტრადიციებთან არის შეზავებული და ერთობლივი სინთეზი ქვეყნის ისტორიასთან მჭიდრო კავშირშია. ჟურნალისტი ყურადღებას ამახვილებს ქართული პოლიფონიის თავისებურებაზე. ამბობს, რომ ქართული ხალხური მუსიკა იუნესკოს მემკვიდრეობის ნუსხაშია შეტანილი. სიუჟეტში აღნიშნულია ისიც, რომ რეგიონის მშვენიერი ბუნება ტურისტული პოტენციალისათვის მნიშვნელოვან ფაქტორად ითვლება. ეკოტურიზმი ჩვენი ერთ-ერთი დიდი პოტენციალია. ჩვენი სააგენტოები გამუდმებით მუშაობენ იმისათვის, რომ ახალი გზები აღმოაჩინონ. ვარაუდობთ, რომ წელს საკმაოდ წარმატებული სეზონი გვექნება. ჟურნალისტი ქართული ღვინის შესახებაც საუბრობს. მისი განცხადებით არქეოლოგებმა დაადგინეს, რომ ქვეყანას ღვინის დამზადების 1000-წლოვანი ისტორია გააჩნია. დაახლოებით 500 სახეობის ყურძენია საქართველოში, 50 მათგანი კი აჭარაში ხარობს. ეს მრავალფეროვნება გვაძლევს უპირატესობას გავაკეთოთ ისეთი ღვინო, რასაც სხვაგან ვერ ნახავთ. ჩვენი ღვინის საგანძურით უზომოდ ამაყები ვართ. სიუჟეტის ბოლოს რეპორტიორი ამბობს, რომ ბათუმი არის მზარდი ტურისტული ქალაქი შავი ზღვის სანაპიროზე, რომელიც თანამედროვეობისა და ტრადიციის გზაჯვარედინზე მდებარეობს. ავტომობილის მართვის მოწმობის საფასური იცვლება, ამის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტში უკვე წარდგენილია. კერძოდ პროექტის მიხედვით მექანიკური და ავტომატური გადაცემათა კოლოფის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ფასები გათანაბრდება. კერძოდ როგორც პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნული, თეორიულ გამოცდაზე დაშვება 40 ლარის ნაცვლად 20 ლარი გახდება. ამასთან გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკული გამოცდა ხდება 2 ეტაპიანი, თითოეული ეტაპის საფასური დამოუკიდებლად დადგინდება. პირველი ეტაპი, ანუ დახურულ მოედანზე პრაქტიკული გამოცდა ეღირება 40 ლარი, ხოლო მეორე ეტაპზე, ანუ რეალურ მოძრაობაში ქუჩაში ერთჯერადა და დაშვების ფასი 90 ლარი იქნება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდს ვიდეოჯარიმების ონლაინ გადახდის ფუნქცია დაემატა. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, დღეიდან მოქალაქეებს საშუალება აქვთ ერთ ვებგვერდზე ნახონ ვიდეოჯარიმის სტატუსი და მისი არსებობის შემთხვევაში ამავე გვერდზე ყველაზე დაბალი საკომისიო გადასახადით, რომელიც 1% შეადგენს, შეძლონ საჯარიმო კვითრის გადახდა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, გადახდა შესაძლებელია მობილური ტელეფონის საშუალებითაც. ივნისში წლიურმა ინფლაციამ 4.3% შეადგინა, წინა თვესთან შედარებით კი -1%, როგორც სტატისტიკის მონაცემები აჩვენებს. წლიური ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ სურსელზე, ალკოჰოლურ და უალკოჰოლო სასმელებზე, ტრანსპორტზე, ჯანდაცვის პროდუქტებზე და ასე შემდეგ. გარდა ამისა, გაძვირდა საწვავი. ფასების ცვლილებაზე და ლარის კურსის გავლენაზე დავით ჯალაღონია საუბრებს დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა წლიური ინფლაციის 4.3%-იანი მაჩვენებლის განსაზღვრაში ძირითადი წვლილი სურსას, უალკოჰოლო და ალკოჰოლურ სასმელებსა და თამბაქოს აქვს, შესაბამისად აქციზის გადასახადი ზრდა ინფლაციაზეც აისახა. უფრო კონკრეტულად სურსათის ჯგუფიდან ამ ერთწლიან პერიოდში ყველაზე მეტად 13.3%-ით თევზეული გაძვირდა, ბოსტნეული და ბაღჩეული 11.9%-ით, პური და პურ პროდუქტები 11.7%-ით,
2,7%-ით. ხორცსა და ხორცის პროდუქტებზე ფასები 6,4%-ით გაიზარდა, რძეზე, ყველსა და კვერცხზე 6,1%, მინერალურ და წყაროს წყალზე 4,3%, შაქარზე, ჯემსა და სხვა ტკბილეულზე 4,2%-ით. სურსათიდან მხოლოდ ხილი გაიაფთა 11,6%-ით. PMCG კვლევითი ცენტრის ანალიტიკოსი გიორგი პაპავა აღნიშნავს, რომ ივნისის ძირითადად მეორე ნაწილში ლარის გაუფასურება ინფლაციის ამაჩვენებელზე მნიშვნელოვნად არ აისახა. ჩვენ მას ასევე ვკითხეთ, მოსალოდნელია თუ არა ეროვნული ბანკისგან ამ პირობებში მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება 24 ივლისს, როცა კომიტეტის ხდომა გაიმართება, მოვუსმინოთ გიორგი პაპავას. ჩვენ ხედავთ, რომ ამ გაუფასურების დიდი ნაწილი მოდის ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაქოზე, რაც დიდწილად თამბაქოზე აქციზის გაძვირებასთან არის დაკავშირებული. ანუ ეს არ არის ისეთი ფაქტორი, რომელიც აგრეგირებული მოთხოვნიდან, ანუ რაღაც ჩვენს მიერ მოსახლეობის და ბიზნესების მიერ რაღაც გამალებული ხარჯით იყოს გამოწვეული. თუ ლარი დასტაბილურდა, როგორც ამას ხედავთ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში, დაახლოებით 2,8-ის ფარგლებში, მოსალოდნელია, რომ მაღალი ინფლაციას არ უნდა ველოდოთ და შესაბამისად არც მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას ინფლაციასთან ბრძოლის საპასუხოდ. თავად ლარის კურსზე მოქმედ ფაქტორებს რაც შეეხება არაერთხელ განმარტა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, რომ მიმდინარე პერიოდში გაუფასურებაზე წნახი ძირითადად უარყოფითმა მოლოდინებმა იქონია, რაც რუსული ავიასანქციების შემდეგ ტურისტების ნაკადის შემცირებასთან დაკავშირებით შეიქმნა. მართალია, ბოლო დღეების განმავლობაში ლარი მყარდება, თუმცა მკვეთრი გაუფასურების უკვე გავლილი ეტაპები საწვავის ფაზზე დღეს მაინც აისახა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე ვანო მთვრალოშვილი განმარტავს, რომ საშუალოდ 5 თეთრით გაძვირდა საწვავი მიმდინარე წლის მარტიდან კი ფასის ზრდა 1 ლიტრზე დაახლოებით 25 თეთრია. ბოლო პერიოდის განმავლობაში საშუალოდ გაზრდილი არის 5 თეთრით საცალო ქსელში პროდუქტის ფასი. ფასების და განპირობებულია იმ ორი მთავარი ფაქტორით, რომელიც პირდაპირ და ცალსახად მოქმედებს საწვავის ფაზზე, ეს არის ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში, პირველი და მეორე ინფლაციის მიხედვით ნავთობპროდუქტების ფასების მატება ასევე ბოლო პერიოდში. აღსანიშნავია, რომ როგორც ნავთობპროდუქტების იმპორტიორები განმარტავენ, საერთო ჯამში დაახლოებით რამდენიმე მილიონი დოლარის საკრედიტო რესურსის მოძიება მოუწია ამ სექტორს, იმის გამო, რომ ოქროსით გათვალისწინებული შეღავათები სისწრაფი კომპანიებისთვის გაუქმდა. ამიტომ სავარაუდოა, რომ მათი გაზრდილი საკრედიტო ვალდებულებები საწვავის ფაზზე მომავალშიც აისახება. ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას. ამით საქმის კურსს დღევანდელ გამოშვებას ვასრულებთ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ნახვამდის.